რიგები ლიბერტი ბანკში, ბანკომატებთან, ლიბერტი ექსპრესებთან. ეს ის პრობლემაა, რომელიც არა მხოლოდ პენსიონერებს, არამედ აღნიშნული ბანკის ყველა მომხმარებელს ეხება. პენსიონერები ამბობენ, რომ პენსიის ასაღებად რიგში დგომა სიცივესა თუ სიცხეში საათობით უწევთ, რაც ხანშიშესული მოსახლეობისთვის დიდი დისკომფორტია. ცხრა საათიდან ვარ აქ, ჯერ ერთი არ ნომერი უნდა იყო, იმაზე უნდა იჭვალო, რიგი დგას გარეთ და მერე შიგნ რო შეხვალ კიდე დიდხანს უნდა იყო, რა ვიცი აბა. სკამები არ არის მართალია, მაგრამ ისე რომ მიხვალ ოპერატორთან მომსახურება ნორმალური. კაცხიდან მოდივარ, აქ არის ერთი საათი რო ვდგივარ ახლა. არ მიწევს ხოლმე დიდხანს ყოფნა და ძალიან ადვილად ვიღებ. ცხრა საათი ჩამოვედი ახლა და ვდგივარ რამდენი ხანი. რომ მანქანა იდგეს. ამოდიოდა ხოლმე, სოფლებში ამოდიოდა მანქანა. და კარგი იყო ხოლმე. ახლა ჩამოვდივართ ახლა და ვდგივართ, საღამოდი არ მოგვიწევს რიგი. 291 ვარ. ერთი წელი სკამიკა იყო, ისე ძოუღიათ, ძოუღიათ, რა ვიცი, საწიერად. უნდა იყოს სკამიკა. აქ მოსახლეობის ნაკადი იმდენად დიდია, რომ მდგომარეობის განტვირთვა ლიბერტი ექსპრესის დახმარებითაც ვერ ხერხდება. მანქანები კი მოდის სოფელში. ახლა იქ თავის დრო აქ ამას 23 რიცხვი მოდის იქა. ხოდა მე ამ 23-მდე უფრო ადრე მჭირდება ეს პენსია და ჩამოვდივარ აქა მისი გულისთვის. დილის 10-ის ნახევრიდან მდგავარ აგერა. 300 რაღაცა ნომერი ვარ და სამი ოპერაცია მაქვს აგეთებული. გამოსავალი ის არის, რომ მანქანა იდგას, მანქანზე ავიღოთ თავისუფლად. არის მანქანა, პირველ მეორე დღეს მაინც იყოს და სხვა დროს თუ არ იქნება და მეორე ფილიალი არის საჭირო, მაგრამ ვინ მოგცემს ჩვენ მეორე ფილიალს? მას შემდეგ, რაც ჭიათურის ფილიალში აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთეს და ცენტრალურ ოფისში გადაგვამის ამართეს, ჩვენ მათ კითხვები მათივე მოთხოვნის შესაბამისად წერილობით გავუგზავნეთ. ლიბერტი ბანკის ჭიათურის ფილიალში მოქალაქეებს საათების, ზოგჯერ დღეების განმავლობაში უწევთ ლოდინი მომსახურების მისაღებად. ნაკადი იმდენად დიდია, რომ ლიბერტი ექსპრესის დახმარებითაც ვერ ხერხდება მდგომარეობის განტვირთვა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა პენსიების გაცემის დროს იქმნება. თუ გაქვთ სრული ინფორმაცია შექმნილი ვითარების შესახებ, ღონისძიებების გატარებას აპირებს ლიბერტი ბანკის მენეჯმენტი და რა ვადებში. პასუხში კი, რომელიც ასევე ელექტრონულად მივიღეთ, წერია, რომ მიღებული წერილი შემდგომი რეაგირებისათვის შესაბამის განყოფილებებში გადაიგზავნა.